თავში ჩვენ გავიცნობთ იოანე ნათლისმცემლის ცხოვრებას. რაც უფრო ახლოვდებოდა დედამიწაზე მაცხოვრის მოსვლის დრო, ცნობები მისი მოსვლის შესახებ უფრო ხშირად აღწევდა ადამიანებამდე. ბოლოს უფალმა გამოაგზავნა იოანე ნათლისმცემლი, რომელსაც უნდოდა მოემზადებინა უფლისთვის გზა. საოცარი იყო იოანეს დაბადება. მამამისი ზაქარია იერუსალიმის ტაძრის მღვდელი იყო. დედა ელისაბედი კი ღრმად მორწმუნე ღვთისმოშიში ადამიანი, თუნდაც როგორც შუშანი კი. ესენი უკვე ასაკოვანი იყვნენ და დიდად წუხდნენ, რომ შვილი არ ჰყავდათ. ერთ დღეს, როცა ზაქარია ტაძრის საკურთხეველში გუნდრუკ საკმევდა, დაინახა ნათლით შემოსილი ანგელოზი, რომელმაც უთხრა: ნუ გეშინია ზაქარია, ღმერთმა აცენინება. ელისაბედი შობს ზეს, რომელსაც დაარქმევთ იოანეს. ეს ბავში თქვენ სიხარულით აგავსებთ, თქვენს და ბევრ სხვასაც. ეს როგორ? მე და ჩემი ცოლი ხომ ხანდაზმულები ვართ, არ დაიჯერა ზაქარიამ. მე ვარ გაბრიელი, ანგელოზი ღვთისა, რომელმაც ამ დიდი ამბის სათქმელად გამომგზავნა. შენ კი ორწმუნოებისათვის დაისჯები. დამუჯდები და შენი შვილის დაბადებამდე ენას ვერ ამოიღებ, ენას ვერ დაძრავ. ხალხმა, რომელიც გარეთელოდა ზაქარიას, დაინახა, რომ იგი გაოგნებული და დამუჯებული გამოვიდა. მიხვდნენ, რომ რაღაც მოხდა. დაიბადა ბავშვი. დადგა მერვე დღეს, როდესაც მისთვის სახელი უნდა დაერქმიათ. ახლობლებმა იმ დღესაც ნებისმიერ წესისამებრ მოიყარეს თავი და გადაწყვიტეს ყმისათვის მამის პატივსაცემად ზაქარია დაერქმიათ. არა, თქვა ელისაბედმა, ბავშვი იოანეს დავარქმევთ. იოანე რომ არავის ქვია ოჯახში, გაიკვირვეს ნათესავებმა. მაშინ ზაქარიამ აიღო პატარა ფირფიტა და დაწერა იოანე და ხმაც ამოიღო. ყველანი გაოცნენ. ვინ იქნება ეს ბავშვი? მას ზეობლის ხელია, ამბობდა ხალხი. ჭეშმარიტადაც ასეც იყოს. უფალი ქვარ